დღესვე მომავალ ფინანსთა პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა უპასუხა ვანო მერაბიშვილმა ნოდარ ხადურის საფასუხოდ სახელმწიფო ბიუჯეტში არსებული თანხების მოცულობა წარუდგინა. ყოფილი მართველი პარტია კვლავ ირწმუნება, რომ 2012 წლის 2 ოქტომბრის მონაცემებით სახელმწიფოს ანგარიშებზე არსებული თანხა 2 მილიარდ დოლარზე მეტია. ნაციონალური მოძრაობის მომავალ გენერალურ მდივანს ვანო მერაბიშვილს ახსნა განმარტებების გაკეთება ნოდარ ხადურის განცხადების გამო მოუწია. ფინანსთა მინისტრობის კანდიდატმა დღეს განაცხადა, რომ ბიუჯეტში არა 2 მილიარდი, არამედ 200 მილიონი ლარია. ხაზინაში არის 200 მილიონი ლარი, რო იცოდეთ ისე. და არნაირი 2 მილიარდი ხაზინაში არ არის. მე შემიძლია დღევანდელი ამონაბეჭდი მოგართვათ და ნახოთ, რა მდგომარეობაშია სახელმწიფო ფინანსები. არც 1%-ით არ არის გადაჭარბება საგადასახადო შემოსავლების. 9 თვეში არის ზუსტად 75%. ეს არის ფაქტები. ამიტომ ძალიან გთხოვთ დააზუსტოთ. 2 ოქტომბრის მონაცემებით და მას შემდეგ რაიმე სერიოზული ცვლილება არ მომხდარა საქართველოს სახელმწიფო ანგარიშებზე, სხვადასხვა ანგარიშებზე აკუმულირებულია 2 მილიარდ ლარზე მეტი. ოღონდ ეს არის ის თანხა, რომელიც არ არის დატვირთული ვალდებულებებით. მინდა ხაზი გაუსვა. დღევანდელი დღის მონაცემებამდე გეგმა სრულდება ბიუჯეტის და ის ხარჯები, რომელიც გააჩნია ჩვენს ბიუჯეტს, რომელიც იყო დაგეგმილი წინა პარლამენტის მიერ ბიუჯეტით, ის ხარჯები იფარება იმ შემოსავლებით, რომელიც შემოდიოდა წინა თვეებში, შემოდის დღეს და შემოვა ხვალ.